თურა ისავავი მინდა მოყვე რა რიკოთის გვირაბს რო ეხება აჰო რიკოთის გვირაბზე ხო მაგარი ამბავი არის მოკეთ ერთი მეგობარი მყავს მუშაობს ზესტაფონში და ჯერ არ არის რეკონსტრუქცია ამ რიკოთის უღელტეხილის დაწყებული და ეს ძველი გვირაბი რო იყო გაუქმებული თუ არ გახსნილი თუ როგორ არის არ ვიცი ხა იმას ჯერ არ გახსნილი თუ უკვე გაუქმებული დაკეტილი ნუ ზესტაფონში სანამ შეხვალ ერთ-ერთი რაღაცა დღესასწაულია მოკლედ და წამოვიდა რა ამ რიკოცზე საქეიფოთ და გაათვრნენ რა მაშინ რა ქვია რიკოცზე და წამოვიდა მანქანით არის მისული და ხა იქ ისე თანამდებობაზე მუშაობდა რომ მაშინ ხა არაჩერებდნენ ხა ეგეთი თანამდებობის ხალხს და ჩაისვა მანქანაში მოკლედ ეს ერთი ქალბატონი და წამოვიდა და წამოვიდა თვრალია ახლა და რაღაც თვრალკაც 1000 რამე მომდა შეაყენა ეს მანქანა იმაში ამ გვირაბში შევიდა და ეს პერიოდია ახალი პატრულის საპატრულო პოლიციის ახალი მანქანები დიდი პროჟექტორი რო ქონდა აგვერი რა და ენებული რა პატრული მოძრაობდა ხა იქ რო შევიდა ხა ეს მანქანა ხა არ უცინ პატრულმა რა იფიქრა რისთვის შევიდა იქ მანქანას საეჭოთ ვო ეჩვენებოდა ხა აუცილებლად ხო და აუც რა დივერსანტია რა არის კაცმა არის ის ხოვინ არის და ეს გათხლეშილი მთვრალი მოკ შეყვა ეს პატრული და მიანათეს რა და ეს რო თავის ამბებში არის რა და ერთი პროჟექტორი რო მოანათა და გადმოხტა მანქანა რო დაინახა და ვაი თქვენ გენაცვალეთ ბეგონა გვირაბი შემეშალა და მატარებელი მოდიოდა რა გაუკარდებოდა ბიჭო კაცმა დაინახავდა